ეს შეუძლია შთანთქოს გარემოში გაფრქვეული ნახშიროჟანგი. ტყე ერთადერთია, რაც გვიცავს. Მანქანების გამონაბოლქვისგან, საწარმოების ემისიებისგან, გარემოს დაბინძურებისგან. Შეიძლება ითქვას, რომ ტყე საკუთარი თავისგან გვიცავს, იმ ზიანისგან, რომელსაც ადამიანი გარემოში იწვევს. Წესით ტყეს ნულოვანი ემისია აქვს, იმ შემთხვევაში, თუ ტყეში ხიშჭრა დარეგულირებულია. Თუ ეს ბალანსი ირღვევა, ტყეც კი ნახშიროჟანგის გამფრქვევი ხდება. Საქართველოს ტერიტორიის 45% ტყითაა დაფარული. Ეს ბუნებრივი ტყეა, რითიც ვამაყობთ. Მაგრამ როგორ ვუვლით ჩვენს ტყეს? Რამდენად ჯანმრთელია ის იმისთვის, რომ დიდხანს დაგვიცვას ჰაერის დაბინძურებისგან, ბუნებრივი კატასტროფებისგან, განსაკუთრებით კი კლიმატის ცვლილების ფონზე. Ტყე მხოლოდ ჰაერს არ ასუფთავებს ემისიებისგან, მას კიდევ ბევრი ფუნქცია აქვს. Ეს არის ფრონტის ხაზი, გადის დეგრადაციასა და აღდგენას შორის. ტყე ცდილობს, რომ როგორმე ეს მთები დაიკავოს აი ამ გარეცხვისგან და ჩამოშლისგან. Და ეს ხე არის უკანასკნელი რაღაც მებრძოლი, რომელიც სამწუხაროდ რამდენიმე წლის სიცოცხლე დარჩენია, შემდგომში ეს უკვე ჩამოიშლება და ეს იქნება დაახლოებით იგივე, რაც არის კალაპოტი. Და ნელ-ნელა ჩვენ ხედავთ, ეს კალაპოტი განივრდება და განიცდის ანალოგიურად ეროზიას და შლას მთელი ეს ნაპირები და მთები. საქართველოს მთებზე შეფენილი ბუნებრივი ტყე კი უნიკალურია, მაგრამ ჩვენში სულაც აღარ იწვევს გაოცებას. Ასეთია ჩვენი ლანდშაფტი, რომელიც ბუნებრივად გვერგო. Ამ მთებს შორისაა მოქცეული წყალშემკრები აუზები. Წყლის მიმოსვლას, დაბინძურებას თუ ადიდებას სწორედ ზედაპირზე აღმოცენებული ბუნებრივი ტყე არეგულირებს. ტყე იცავს და იჭერს ფერდობებს ჩამოშლისგან და ჩამორეცხვისგან. ბალახოვანი საფარიც აღარ არის, იმიტომ რომ აი უკვე საფეხურებია. Ამ პატარა მდინარე შეუძლია, რომ ადიდების დროს ჩამოიტანოს ზევიდან მთები. Და ფაქტობრივად ჩვენ ახლა ვართ ამ პროცესში, როცა პატარ-პატარა მდინარეებს კახეთში დიდი მთები ბარში ჩამოვაქვთ. Დრონი რომ იქით გაფრინდეს, ვერა? Რომ ეს ადგილები ზედა დინება, შუა დინება, აი ეს რომ ვაჩვენოთ ტყეს, ტყის მდგომარეობას. Ორი ფერის მწვანეა, ხო? ღია მწვანე არის დეგრადირებული ტყე, სადაც რამდენიმე ალაგ-ალაგ ტყა ჩანს, ის ასაკოვანი სიმწიფის ასაკის ხეები, ხოლო უკვე საგარეჯოს ხარეს, სადაც ნაკრძალია, იქ არის მუქმწვანე ფერში ბუნებრივი პირველადი ტყე, რომელსაც აქვს თავისი ნიადაგდაცვის და წყალმარეგულირებელი ფუნქცია. ჭრები აქ უნდა იყოს ძლიერ შეზღუდული. აი ეს სოფელი მდინარე თოხლიაურის ხევის მარჯვენა მხარეს ყოველწლიურად ცდილობს, რომ გაუმკლავდეს რაღაცნაირად ამ სტიქიებს, მაგრამ მეორე მხრივ ამ სოფელს სჭირდება გათბობა, ხო? მეორე მხრივ იგივე სოფელი, იგივე მოსახლეობა, იმიტომ რომ მას არ აქვს სხვა ხელმისაწვდომი სათბობი რესურსი, ზამთარში იძულებულია, რომ ის დარჩენილი ხეები, რომელიც წლიდან წლამდე სულ უფრო ცოტა გარჩება ამ ტყეში, მოჭრას და შეიქმნას კიდევ უფრო დიდი საფრთხე და დადგეს კიდევ უფრო დიდი რისკის წინაშე. 2022 წელს საქართველოში ტყის ეროვნული აღრიცხვა ჩატარდა. ანგარიში ნათქვამია, რომ საქართველოს რეგიონებში სოფლად მცხოვრები მოსახლეობის 90% კვლავ ნაწილობრივ ან სრულად არის დამოკიდებული საწვავ ხე-ტყეზე. ადამიანებს უწევს ტყეში ხის მოჭრა. ეს დასტურდება ტყეში მოჭრილი ხეებისა და ძირყვების რაოდენობით. სოციალური ჭრა ჩვენ პოლიტიკურად აღვაღიარეთ და ეროვნულ სატყეო კონცეფციით, რომ ეს არ არის მდგრადი ტყის მართვის ფორმა. სწორედ ამიტომ მიდის პოლიტიკა იქითკენ, რომ ეს პროცესი საბოლოოდ ჩავანაცვლოს ჩვენ ტყის მდგრადი მართვით. და სანამ ეს დამოკიდებულება არსებობს მოსახლეობისა ტყეზე, ხო, ამ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ტყეს გვაქვს, შემოღებული არის ციფრები 7 კუბური მეტრი თითოეული შინა მეურნეობისთვის, ოჯახისთვის ბარში და 15 კუბურ მეტრამდე მაღალმთიან რეგიონებში. ეს შეიძლება იყოს ზოგიერთისთვის საკმარი, ზოგიერთისთვის ბევრი, ზოგიერთისთვის ნაკლები, მაგრამ აქ ამწუთას გვაქვს ესეთი მოცემულობა. 2017 წელს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ხეტყის კომერციული და სოციალური მართვის ეფექტიანობის აუდიტი ჩაატარა და სისტემური ხარვეზები გამოავლინა. ნათქვამია, რომ ხეტყის უკანონოდ მოპოვების ფაქტები ისევ აქტუალურია და ვერ ხერხდება ტყის სრულყოფილი კონტროლი.
Auditis angarishi vkitulot rom gamovlenili ukanono ch'rebis shedegat sakhamtsipos 2017-2019 tslebshi 20 millioni laris ziani miadga. Saimedot kishgherts rom mteli kveqnis 45% dqia, magram am dqis 35% dadastorebulat itvleba rom degradirebulia, stikiuri ch'ris garda daavadebebis dqis khantsrebisa da ukontrolo dzovebis gamoc. Degradirebuli dqis aghdgenis qvelaze miqebuli metodi bunebrivi aghdgena. Es tsatsvi. Es ari mukhis mozardi, ager ari. Mukha, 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 mukha. Kartuli mukhis. Muzardi. Ეს ბუნებრივად არის, ხო? ეს ბუნებრივად არის, მოთესილი, კი ბატონო. აქ ხა ამ ადგილზე კონკრეტულად არ მოხვდა საქონელი ეთყობა და მაგითო გადარჩენილი მართ ან წლევანდელი ამოსულია ეს. ეს ბუნებრივი აღდგენა ნიშნავს იმას, რომ ამ პატარა მცენარეებს ხეთ გადაქცევაში ხელი არაფერმა უნდა შეუშალოს. Amis miqceva stilobend dedoplis qaros tqeshi, upro konkretulat khirsis satqeubanshi, sadats bunebrivat aris gavtselebuli kartuli jishis mukha. Tqeshi mavtul khlartiani barieris danishnuleba pirutqis shekaveba. Shemogobis samushaobi uzhunulqobs mamovalshi imas ro vtkat igive im pirutqis gadadgileba agar moxteba partobze da mozardagmonatsenitsvis meti piroba sheikneba ro gaizardos da shemodgomis periodshi mere vapirebt uke uke rotsa სექტემბერში დადგება გაწმენდის და აჩიშქნის ღონისძიებებს. აჩიშქნის ღონისძიება გულისხმობს ნიადაგის 7 სანტიმეტრამდე 10 სანტიმეტრამდე მოჩეჩვას, ასე ვთქვათ, აქეკვას, სადაც რომ თესლი ჩავარდეს და ადვილად გაღივდეს და გაწმენდის ღონისძიება თამდევია მაგის, იმიტომ რომ ესა გაღივებული თესლი მე ვთქვათ ზდაში ნორმალურად წავიდეს. Dedoplis qaro utqeo mkharia, soplis savargulebsa da sadzovrebs shoris mokceuli es patara tqe zalian ghirebulia da unda gadarches. Tqis bunebrivi aghdgenis samushaoebs tqis eronuli saagento, Kavkasiis arasamtavrebo organizatsiebis kselisa da bunebrivi datsvis saertashorisso kavshiris tanadafinansebit aketebs. Am proyektis mizani klimatis tsvlilebisa da sva uarqopiti garemo faktorebis mimart mdgradi tqis ekosistemis chamoqalibeba. Akhlidan dabadebis მხრივ ხო ჯობია რომ თესლი თვითონ ჩავარდეს და ამოვიდეს და ის ვთქვათ ბუნებაში იმ გარემოში გაიზარდოს რა გარემოშიც მე მთელი ცხოვრება მთელი სიცოცხლე უნდა იყოს ვიდრე ისო სათქვათ რაღაც დარგო დათესო მე ეს ენერგი მოთხარო წამოიღო და ვთქვათ სხვა გარემოში დარგო ჩვენი ქვეყნის ტყეებს აქვს ძალიან მაღალი პოტენციალი თვითგანახლების, ბუნებრივი განახლების. ევროპის ბევრი ქვეყნისგან განსხვავებით, ჩვენი ტყეები არ არის დარგული ტყეები, ანუ არ არის ხელოვნური ტყეები და ეს შერეული ტყეები და ბუნებრივი ტყეები, რა თქმა უნდა, არის უფრო ჯანსაღი და უფრო მეტად მდგრადი იგივე ამ კლიმატის ცვლილების მიმართ. 2022 წლის ტყის ეროვნულ აღწერაში აღმოჩნდა, რომ საქართველოს ტყეებში ხის ისეთი სახეობები შემცირდა, რომლებსაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ნიადაგის ეროზიების წყალმოვარდნების პრევენციისთვის. გარკვეული ათწლეულების განმავლობაში სოციალური სიდუხჭირიდან გამომდინარე მოსახლეობა იზოლებული იყო, რომ შორმანძილზე ვერ წავიდოდა, ანუ ერთი და იგივე ტერიტორიაზე მოქმედებდა დაახლოებით, და ამან გამოიწვია, რომ იქ მივიღეთ ამ ტიპის დეგრადაცია, რომ გვაქვს მაგალითად ნაკლები მუხა, ნაკლები წიფელი, მაგრამ გვაქვს უფრო მეტი რცხილა, ჯაგრცხილა, რომ სახეობრივად მოხდა ცვლილება. ახლა ვკრეფავ თავშავას, რომელიც საუკეთესო შავს ღებავს. ტყისგან მატერიალური სარგებლის მიღება ტყის დაუზიანებლადაც შესაძლებელია. აქ ასეთი შეგრძნება გვაქვს ჩვენ საერთოდ თაში ადამიანებს. ჩვენ ვართ და ტყე, მიწა გვაქვს ძალიან ცოტა. თვითონ მოსახლეობამ ზუსტად იცი სადმა მოჭრას პამიდურის სარი, რობიოს სარი, ისე რომ არ დააზიანოს მთელი თხილის ხე, ვთქვათ და მთელი შინდის ხე. მე რაც შემეხება, არასოდეს ასე არავბდღვნი ძირიანად ყველაფერს და მერე ვაჭრი და ისე ვიყენებ. არა, მე ვკრიფავ სათითაო ფოთოლს, სათითაო ყვავილს. ამ გზით მოახერხა თინა ნაყეურმა ფერთა პალიტრაში ბუნებრივი გზით მიღებული ფერების დაბრუნება. კაკლის წენგოსგან გავაკეთე 18 გრადაცია, ანუ 18 გადასვლა გამოვიდა. ძალიან ლამაზია, ულამაზესი. წყალში უნდა უცილებლად რომ არ აჭრილოს. ხო, ეს უნდა დავაცადოთ.
cinciaria esas, ta cinciaria esas. Ai broțeul ischerkit. Mara broțeul ischerkit, garda avisperit, arcșafsa, zreba, srota, zaras, ihmar. Cacui. Sahis periruk, cirdi, baraz, ria, nazi, peri, altui, cacui, zreba. Și avea nevoie de vida, își de câte vreodată murpanșii rebe, vreodată muhășiți rebe, băsă, kerkșii aghont, kerkșii da. Aici a Am საქმის ხიბლი ისიცაა, რომ ბოლომდე არ იცი, რა ფერს მოგცემს ესა თუ ის მცენარე. კახეთში ბოლო წლებში საფოში მდინარე ფაქტობრივად ჩრება, ჩვენ ვნახეთ როგორ დაშა ალაზანი არათუ მისი შენაკადები, რომლებიც ისტორიულად არ შრებოდა, არასდროს დღეს უკვე შრება. Ეს რისიბრალია კლიმატის ცვლილების ალბათ კი, მაგრამ ცოტათი. Ძირითადად მაინც ეს არის ტყეების დეგრადაციის ბრალი, მაგრამ შედეგობრივად ორივე ერთად ჩვენ უკვე ორ მაგდა გაათმაგებულ საფრთხეს გვიქმნის ბუნებრივი კატასტროფების კუთხით. Რამაც შეიძლება ჩვენ გადაგვარჩინოს, ეს არის ტყეები, როგორც წყალმოვარდნებისაგან, ასევე რამაც შეიძლება უზრუნველყოს სასმელი წყლით და ასევე იმ ჰიდროლოგიური ბუნებრივი რეჟიმით, რასაც ტყეები ქმნის. ტყე გვიცავს ბუნებრივი კატასტროფებისგან.